ჩვენ ვარ GD Holding-ი. GD Holding-ში არის შემავალი სამი ძირითადი სადისტრიბუციო კომპანია, რომელიც აკეთებს სტრაფად ბრუნვადის სამომხმარებლო კალათის პროდუქტების დისტრიბუცია საქართველოში. ჩვენი კომპანიები ემსახურებიან 10,000 სავაჭრო წერტილს საქართველოს მასშტაბით. ჩვენი კომპანიის ძირითადი საოპერაციო პროცესები არის ავტომატიზირებული და მათი აღრიცხვა სხვადასხვა პროგრამული პროდუქტის მეშვეობით ხდება, ისეთები როგორც არის WMS-ი, TMS-ი და სხვა. როდესაც მენეჯმენტს სხვადასხვა ტიპის რეპორტი ჭირდებოდა, ანალიტიკოს უწევდა ამ სხვადასხვა წყაროდან მონაცემების ამოღება. პროცესი საკმაოდ რუტინული იყო, არაეფექტური და ძალიან ბევრ დროს გვახმოდა. გვაქვს ჩვენ გამოცდილება საკმაოდ დიდი ტექნოლოგიების დანერგვით სარგებლის მიღების და მივხვდით და დადგა დრო, რომ ბიზნეს ანალიტიკა ახალ სისტემასაც გადაგვეყონა. სხვადასხვა რგოლის თანამშრომლებს, სხვადასხვა სახის რეპორტები და ამ რეპორტებთან მარტივი წკომა შეირდებოდათ. ამ ყველაფრის ორგანიზება კი ჩვენი ძალებით დიდ დროს მოითხოვდა. სისტემის დანერგვის მთავარი პირობა სწორედ ეს იყო, რომ მიგვიღო საერთო სივრცე, სადაც გავაერთიანებდით მონაცემთა რამოდენიმე წყაროს და ამასთან რეპორტები ყველასთვის მარტივად ხელმისაწვდომი იქნებოდა. Power BI მოგცა საშუალება, რომ კომპანიის საქმიანობას დავაკვირდეთ 360 გრადუსით. კომპანიის მენეჯმენტი ძალიან მარტივად იღებს მისთვის საჭირო ნებისმიერ სახის ინფორმაციას, რეპორტს. მონაცემები ფორმირდება ავტომატურად ადამიანის მონაცემების გარეშე. თავიდან ავირდეთ ძალიან ბევრი ხელით გასაკეთებელი საქმე. სხვადასხვა პროგრამიდან წამოყებულ დიდ მონაცემებს BI სისტემა რამოდენიმე წამში ამუშავებს და ერთ სივრცეში უყრის თავს. შედეგად, ყველა თანამშრომლისთვის მისთვის საჭირო რეპორტი მარტივად და ნებისმიერ დროს არის ხელმისაწვდომი Power BI გარემოში. ვიდეოსთან უკვე წლები ვმუშაობთ, გვიწევენ კონსულტაციას სხვადასხვა მიმართულებით. როდესაც დღის წესრიგში დადგა Power BI-ის დანერგვა, აუცილებლად მიმართავთ ხოლმე ჩვენ პარტნიორებს, ვიდეო დაგვეხმარა თავისი პროფესიონალური გუნდით, გამოცდილებით და წარმატებით დაინერგა Power BI ჩვენ კომპანიაში.